Ramdenime saatshi Galatasaray საქართველოს ნაკრებს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მატჩი ელის თბილისის დროით 5:00-ზე ჩვენები უკრაინას კლაიპედაში დაუპირისპირდებიან. Am შეხვედრას უდიდესი მნიშვნელობა აქვს ორივე გუნდისთვის, უკრაინასა და საქართველოს ნაკრებებს. დე ჯგუფში თითო გამარჯვება აქვს მოპოვებული და წარმატების შემთხვევაში ორივე გუნდი ფაქტობრივად გაინაღდებს შემდგომ ეტაპზე თამაშის უფლებას. Მომავალი მატჩის დეტალებზე ჩვენი კორესპონდენტი დავით ერაძე ისაუბრებს კლაიპედას ყველაზე ხმაურიანი ადგილიდან. Deci, საქართველოს და უკრაინის ნაკრებებისთვის ძალიან პრინციპული შეხვედრა. Სწორედ მათ შორის გადაწყვეტა, ვინ გააგრძელებს ასპარეზობას ევროპის ჩემპიონატზე. Ქართველი კალათბურთელები, როგორც მოქმედნი, ასევე ვეტერანები, დარწმუნებული არიან, რომ საქართველოს ნაკრებს შეუძლია უკრაინის ნაკრების დამარცხება. Ამისათვის კი საჭიროა ლიდერებმა შესამამის დონეზე ითამაშონ, ხოლო დანარჩენმა კალათბურთელებმა რაც შეიძლება ნაკრების შეცნობა დაუშვან. Საქართველოს ნაკრებმა ორი პრინციპული და დრამატული შეხვედრის შემდეგ უკვე აქ ლიტვაში ძალიან დიდი გამოცდილება მიიღო. Რა თქმა უნდა, ეხა იოლი მატჩი ვარც ერთი არ იქნებოდეს, ჩვენ თავიდან არ ვიცოდით. Ну, что-то ეხა графикში შეიძლება არ იყოს, მართლა თქვათ, იმიტომ რომ სამი ესეთი მძიმე თამაში შემდეგ გვაქვს უკრაინის გუნდთან თამაში, მაგრამ მათთვისაც არ არის იოლი ხო ყველა თამაში და არათ ეს თერით რომ აღადგენდა ჩავატარო ხედავთ იმის რომ დაგულებოთ, მაგრამ მაინც გამონახავთ ძალისტები ბრძოლით. Ნამდვილად გადამწყვეტელი არის ყველა ფერი, რა თქმა უნდა, უკრაინასა ჩვენ უნდა მოვიგოთ. Ეხლა კიდე არ ვიცი როგორ დავამატო ეს ვიცი, უნდა მოვიგოთ მეტი არაფერი რა. Ერთადერთი მე კიდე ვიმეორო ფაჩულია სანიკიძე, ბიჭები თუ ითამაშებენ ნორმალურად, კარგად, ლამაზად, ჩვენ მოვიგეთ ამ თამაშს. Legendarul ucraineli calatburtele Alexandru Volkovi ambobs rom mas qvelaze metat sagardolos nakrebis tsinaode garundoda shekhodris chatareba mashin rodesats jgupidan gasulis beti gairkvaoda tunta es sportia da amis gareshe tsarmoudgenelia soret sagardolom da ukrainam unda gaarkvios romeli gundi gaagzelebs evropis chempionatze asparezobas. Volkovi aghiarebs rom am evropis chempionatze kartolma calatburteleba upro kharizkhiani tamashi achvenes. Zuhar Gushindeli დამარცხებისთვის. Წარმატებას ვუსურებ ქართველებს, რომელთანაც ასეთი კარგი მეგობრობა გვაკავშირებს. Მე ვერ ვიტყვი, რომელი გუნდი გაიმარჯვებს დღეს უკრაინას თუ საქართველოს. Ორივე კარ კალათბურთს თამაშობს. Მე თქვენს წარმატებას ვუსურებ. Სპორტი ისეთი რამეა, რომ წინასწარ პროგნოზი რო შეგვეძლო, ძალიან კარგი იქნებოდა ჩვენთვის, მაგრამ სამწუხაროდ ეს პროგნოზი არ შეგვიძლია. პროგნოზირება წინასწარ უკრაინა არ არის ხელწამოსაკრავი გუნდი, იმიტომ რომ Ucraina მოუგო ბულგარეთს, უკრაინამ წააგო რუსეთთან, მაგრამ ძალიან გაუჭირდა რუსეთს უკრაინასთან თამაში. Ფიზიკურად ძალიან ძლიერი გუნდია, შეკრული გუნდია და თან რაც თავარია გამოცდილი და კვალიფიციური გუნდი არის. Ამიტომ თითოეული გუნდი, რომელიც ევროპის ჩემპიონატზე მოხვდა, ყველა არის ანგარის გასაწევი. Ჩვენ ახლა ევროპის ჩემპიონატის ფან ზონაში ვიმყოფებით, სადაც მატჩების დაწყებამდე გულშემატკივრები იგრძნობებიან. აქ სულ ცოტა ხანში ქართველი გულშემატკივარი ისე როგორც ფაქტობრივად ყველა შეხვედრაში ისე უმრავლესობაში იქნება და ისე ხმაურიანად გაამხნევებს თავის გუნდს. Თუმცა მანამდე როგორც ხედავთ ფან ზონაში არ წყდება ხალისი, ვინაიდან ეს ევროპის ჩემპიონატია და ეს ზეიმია. Ქართველ კალათბურთელებს კი შეუძლიათ ამ ზეიმ შეუერთდნენ. ამისათვის კი თბილისის დროით 5:00-ზე საჭიროა უკრაინის ნაკრების დამარცხება. Ეს იყო დავით ერაძე კლაიპედიდან.